მე მგონი ადამიანი არ არსებობს, ვისაც ერთხელ მაინც არ ქონია წონის პრობლემა. ძალიან იშვიათი გამონაკლისია თიკა, ნუ ჯავ ჩემს გარშემო მგონი არავის. შენ არ გექნებოდა არასდროს. არა, მე მქონდა. მართლა? აი რა ეტაპზე 14-15 წლის რო ვიყავი რაღაცა პერიოდში მქონდა კი მახსოვს სურათებიდან. მაგრამ ნუ მე რეც ხა არ ვიტყვი რომ ძალიან საკია რომელიც უნდა გახსოვდეს აუცილებლად სურათების გარეშე ჩემს შეიძლება არ ვიცი მაგრამ ნუ მე რეც ყოველთვის მეხსიერებასთან დაკავშირებით როგორი მომთხოვნია თქვენ როგორი იყავით 14 წლის 14 წლის არ ვიყავი სუკანი სიმართლეების მას ფიზიკური აქტივობა ძალიან ისეთი მქონდა სოფლიდან დავდიოდი ქალაქში სკოლაში და გამერგო 7 კილომეტრი გზა ხედავშენ ასე რომ არ ტკბილი არ იყო იმდენად როგორც მართალი ხარ მეთანხმები კი და ისახა ეს შენ წონაზეც ხო კი რასაც ვჭამთ ისე გამოვიყურებით და როგორც მე მეტად შემთხვევაში ყო თუ არ არის რაღაცა კონკრეტული დარღვევა რომელიც 24 საათიანი მორიგეობები სტრესი და დაახლოებით ვიყავი 132 კილო თიკა და ახლა ხარ ახლა ვარ 32-დან ორ ნიშნა ხარ 100 ვარ ორ ნიშნა ხარ 99-ში და 99 და 700 შევთანხმდით 32 კილო დაიკლო და ოჩახ ეს ნამდვილად დავიკელი კვების აკრძალვით და სხვათა შორის ჩვენი გადაცემის ისტორიის პირველ წელს იყო ლევანი უკვე აი ამ გზაზე შემდგარი, მაგრამ ბევრად მეტი იყო, ვიდრე დღეს არის. კი, მეთოდი ძალიან ბევრი არის წონასთან ჭიდაობის, ასე ვთქვათ, და არ არის ადვილი ნამდვილად, რომ აი ესე ნებისყოფა გეყოს და გაუმკლავდი ამას ისე, რომ მიიღოს სასურველი შედეგი. ამას ყველანაირი, ასე ვთქვათ, ემოცია და სტრესიც თან ახლავს, ხო? ნამდვილად არ არის. ეთანხმებით იკა, წონის მატება იწვევს სხვადასხვა თამდევ დაავადებებს. პირველი ეს არის მეტაბოლური სინდრომი, შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგიები, რაც თავარია სახსნის პათოლოგიები, სადაც აი ჭარბმა წონა უმეტესად აზიანებს სახსრებს. თიკა გეტყვი რომ სოფლიოში დაახლოებით 2 მილიარდ ნახევარზე მეტი ჭარბწონიანი ადამიანია, თუმცა ქირურგიული ჩარევა ჭარბ წონასთან ბრძოლაში ყველაზე უკანასკნელი გამოსავალია, თუ სხვადასხვა მეთოდებმა რა თქმა უნდა არ გაამართლა. თიკა მინდა გითხრა რომ ქირურგიული ჩარევა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც პათოლოგიურ სიმსუქნესთან გვაქვს საქმე და პაციენტს შეიძლება მომატებული ქონდეს პლუს 50-70 კილოგრამი. თუმცა აქაც არის არჩევანი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ქირურგიული манипуляცია შეიძლება ჩატარდეს წონის, ესე ვთქვათ, საკორექციოდ. და მოდი მაგიდისკენ გადავინაცვლოთ თიკა, პირველი მეთოდი ეს გახლავთ კუჭის ბანდაჟირება. ეგ არ ვიცი, წამოდი მაჩვენა. როგორც თქვენ ხედავთ, მოდი წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის ორი კუჭი. ეს არის ნორმალური კუჭი, რომელსაც არანაირი სარტყელი არ გააჩნია, ხოლო მარცხნივ ეს არის სარტყელი, ანუ ბანდაჟი, კუჭის ბანდაჟი. ანუ უცებ ორივე ნორმალური იყო ჩემთვის და იდენტური და ეს ვერ შევნიშნე. ანუ ეს არის ეს ბანდაჟი. ეს არის ეს ბანდაჟირება. კუჭი არის ვიწრო ნაწილი და დიდი ნაწილი, ხო? ეს ბანდაჟირება სწორედ ხდება მცირე კუჭის ნაკეჭზე. დამაგრების შემდეგ უკვე განაყრების შეგრძნება მარტივად დგება, ანუ ცოტა რაოდენობით საკვები ჩადის და აი ამ ნიშნულამდე ჩადის. თუმცა აქვე გეტყვით, რა თქმა უნდა, მე ვიცი კუჭმა როგორ იცის, ხმითაც რო ნიშნებს, როცა უნდა რომ და გამოყვებო. ერთი კოვზი. კი ბატონო, რამდენი ჩავიდა? ორი კოვზი. და ჯერ კიდე, აი ჯერ სადაა ხარ? შია გელივით. ანუ ამ დროს მე ვერ ვიგზენი რომ შევჭამე, არ მოვიდა ჯერ ეს. ჯერ არა. სიმაცხრე 6 კოვზი, ნახე შია. კიდე შია, აღარ შია. თა როგორ აი დესერტიც ბანემ დესერტიც ნახე, აი აქ არის უკვე, აი კუჭის თავთან არის. მაგრამ მაინც კიდე. ჩაუშვა კიდე. კი, ერთი ცადოთ. რამდენი იყო და 7-8? ეგ მე 7-ია. მე 7. ანუ 7 არის ეს. აბა ვნახოთ ბეჭდიან კუჭი რამდენი ჩავა. 1. 1 ჩავა. რა სიძახი, რომ 7 ჯერ ნაკლებ შევჭამ? კი ბატონო. ცოტა მოიცადე. ნუ მეორე 1 კოვს ნახევარი. ანუ ამას აღარშია ეს ძალით თუ შეწონ. ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ შესაძლოა უფრო მოუჭიროთ ან მოუშვათ. ვაიმე, არა, კიდე ჩავიდოდა ხალხო. ეს უბრალოდ ისა დაადგა კუჭზე. ხო იცით გამონათქვამი რომ კუჭზე დაადგა აქ, თორე კიდე ჩავიდოდა. კაი, ნუ ხო ფაქტია. დაუბრუნდეთ, კი ბატონო. მოკეთ თვალსაჩინოებისთვის მგონი ძალიან კარგი მაგალითი ვაჩვენეთ ჩვენს მოყოლს. ნამდვილად, თუმცა ეს არ არის ერთადერთი манипуляცია, თუ შეიძლება ითქვას. იკა არა, ნამდვილად. კიდევ ერთი მეთოდი, რომელიც თქვათ არის სლივ გასტრექტომია. ეს არის კუჭის ვერტიკალური
რეზექცია. აი ის არის მეორე არის ის რასაც რეზო გვესაუბრა ხო? იჭრება ვერტიკალურად უი რასიც მცირდება მოცულობაში და სწორედ ეს მოცულობის შემცირება იწვევს იმ ეფექტს, რასაც თქვა წონაში მკვეთრი კლება ქვია სლივ გასტრექტომიის შემთხვევაში. ასევე გამიგია კუჭის ბოტოქსის ჩარევა. ზუსტად არ ვიცი რას ნიშნავს, თუმცა შეიძლება რაღაცნაირად მივხვდე ბოტოქსის მოქმედების გამო რა შეიძლება იყოს, თუმცა ექიმი ყავს, რომელსაც ვკითხავთ ყველაფერს. ბარიატრიული ქირურგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი კობა სახეჩიძე. გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონო კობა, დიდი მადლობა სტუმრებისთვის. ტრადიციულად ქართული წყალი მინდა შემოგთავაზოთ. საკვებს თუ არ მივაწვდით კუჭს, წყალი მაინც დავალევინოთ. ამიტომ წყალი მთისმათვისა, ვისი ცხოვრებაც სავსეა ენერგიით მიირთმევთ და რაც თავარია, რომ ბარიატრიული პაციენტებისთვის პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი არის წყალი. რაც თავარია, წყალი მთის არის 0% ბრომატი. და აქვე მეც ვიტყვი, რომ Coca-Cola Bottlers Georgia გვიზიარებს მასშტაბური მნიშვნელობის პარტნიორობას წყალი მთის ბრენდს და საფეხბურთო კლუბ Paris Saint-Germain-ს შორის. წყალი მთის და Paris Saint-Germain-ი 4 წელი ერთად, მოკლედ 4 წელი წინ კონტრაქტი გაუფორმებიათ. დიახ, ნამდვილად. ბარიატრიული და მეტაბოლური ქირურგია და ჩარევა საკმაოდ პოპულარული გახდა ბოლო პერიოდში და საქართველოში აი რომელია უფრო მოთხოვნადი მეთოდი. ძალიან ბევრი მეთოდია, არ არის 1, 2 და 3. არის რამდენიმე, როგორც მცირე ინვაზიური, ასევე უფრო შედარებით რთული და რთული. თუმცა პოპულარულობა შერჩეული არის იმის და მიხედვით, თუ პაციენტს რა ჭირდება. 3 ფაქტორია, ეს არის სხეულის მასის ინდექსი, თანხლები და ავადებები და ასაკი, საიდან გამომდინარედაც ვადგენთ, ვის რომელი მეთოდი უნდა შევთავაზოთ. ჩვენ ვისაუბრებთ ბანდაჟირებაზე, სწორად ვამბობ, ეს სწორი ფორმულა ხო? არსებობს სლივ გასტრექტომია. გასტრექტომია და არის ბოტოქსი? დიახ, ბოტოქსი არის ესეთი მეთოდი, როგორც სახეზე სიტყვაზე ვიყენებთ ბოტოქსს და იწვევს გარკვეული ნერვის ბლოკირებას, ასევე ხდება კუჭშიც ინექცირება, ენდოსკოპიური პროცესია, რა თქმა უნდა. ენდოსკოპიური პროცესი. დიახ, ხანმოკლე გაძინების ეფექტი აქვს, ხო? 4-დან 6 თვემდე, დიახ, და ეს ჭირდება პაციენტებს, ვისაც აქვს სხეულის მასის ინდექსი 30-მდე, ვისაც საკმარისი 10 და 15 კილოს დაკლება და მეტის აუცილებლობა არ არის. აქ ერთი არის საყურადღებო ის, რომ თუ კი ეს 4-6 პერიოდი, როდესაც ბოტოქსის მოქმედება არის და აქტიურია, თუ კი პაციენტის ფსიქოლოგიური მდგომარეობისთვის არ იქნა ეს საკმარისი, რომ მან გარდაქმნას საკუთარი თავი და მიეჩვევს ახალი კვების პრინციპებს, მაშინ ყველაფერი ისე უკან დაბრუნდება. ნამდვილად. კიდევ არის მე მგონი სლივ გასტრექტომია, რომელიც ახლა ვისწავლე. ეხლა მე კუჭს ვიპოვი, ბატონო კობა აქვე. გაგეხმარებით თუ გინებავთ. ეს რო გამოვაძვნო, ჩამოიშლება მთელი ორგანოები? ჯერ ღვიძლი მოაშორე. კარგი, თქვენ დამეხმარეთ. აი რატო უნდა ჩავიგდო თავი ისეთ მდგომარეობაში, რომ მე ეს პაციენტი გადასარჩენი გამოვიხდეს და ხელოვნური სუთქვა ჩასატარებელი. ამიტომ თუ დავიჭიროთ ესე და ესე გამოვაძოთ მართლაც. ლამაზი ყოფილა. ლამაზია? ყველათ ნახე ასეთი ლამაზი კვი. რატო სინამდვილეში როგორია? მართლა ესეთი ლამაზია, მართლა. აი კუჭის ვერტიკალური რეზექციის დროს ხდება კუჭის აი ამ სეგმენტის მოკვეთა. აი ესე. აი ესე და ეს ნაწილი გამოდის ორგანიზმში. ეს ნაწილი მუშაობს. დაახლოებით 80% უნდა იქნას მოცილებული, დიახ. 80% შემდეგ ეს ისე ვიკერება და იხურება თუ როგორ? არის სპეციალური ინსტრუმენტები, რომლებიც კიდეც კერავენ და კიდეც ჭრიან. იქვე? იქვე, რა თქმა უნდა. ყველა პაციენტისთვის კურნალობის მეთოდი ქირურგიული უნდა იყოს შერჩეული ინდივიდუალურად. აი ეს რა შემთხვევაში შეიძლება აი ჩვენ მაგალითად ჩვენ ვაკეთებთ 3 შემთხვევაში სლივს. კუჭის ვერტიკალურ რეზექციას. პირველი, თუ კი არის საბავშვო ასაკი 18-19 წლამდე, პირველი, მეორე, თუ კი პაციენტი არის ამასთანავე 60 წელს და გადაცილებული და თუ მას არ აქვს მეტაბოლური დარღვევები, დიაბეტი ტიპი 2 ან სხვა გართულებები და მესამე, როდესაც სხეულის მასის ინდექსი არის 65 და მეტი, ანუ სუპერ ობესიტი, ანუ როდესაც არის სუპერ სიმსუქნე და ვიყენებთ ჩვენ სლივს იმისათვის, რომ მივიდეთ ბაიპასამდე. ანუ სლივი გამოიყენება მხოლოდ იმისათვის, როგორც პირველ ეტაპად, რომ შესაძლებელი გახდეს მომავალში მეტაბოლური ოპერაციის გაკეთება და მისი პრობლემები დავიდეს მინიმუმამდე. თუ საერთოდ არ მოშორდება, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. ეს ლამაზი კუჭი ჩავაბრუნოთ, თავის პატრონს დაუბრუნოთ იმის გარეშე. სრულიად როგორ დაგეხმარო? ეს დამიჭი თუ არ გამოცივდეს. ბატონ კობას დავეხმარე. ნახეთ რა ლამაზია, კი, რა თქმა უნდა. ძალიან ლამაზი. დიდი მადლობა. ესე იგი, ეს არის უკიდურესი ზომა, ესე გამოდის, ხო?
ეს სლივი და ბავშვებს შეიძლება ჭირდებოდეთ ასეთი სუპერ ობესიტი გქონდეთ? დიახ, ყველა და რა ასაკში შეიძლება ეს უკვე დიაგნოზი იყოს ესე ვთქვა? დიახ, ბავშვებთან 14 წლიდან უკვე ბარიატრიული ქირურგია და მეტაბოლური ქირურგია ისევე აქტიურია როგორც მოზრდილებში. როდის უნდა მოგმართონ პაციენტებმა ბარიატრიულ ოპერაციაზე? აი კონტინგენტი ვინ არიან ძირითადად? ბარიატრიული ოპერაციისთვის მაინც სხეულის მასის ინდექსი იქნება ძირითადად ათვლის წყაროდ. თუ კი 35-ია სხეულის მასის ინდექსი ან მეტი, უდავოდ პაციენტთან უნდა იყოს შეთავაზებული ბარიატრიული და მეტაბოლური ქირურგია, მაგრამ თუ კი არის 30-დან 35-მდე, ამ შემთხვევაში ბარიატრიული ქირურგია უნდა იყოს იმ შემთხვევაში შეთავაზებული, თუ კი პაციენტს აქვს დიაბეტი ტიპი 2, თუ კი აქვს ჰიპერტონული დაავადება, თუ აქვს ძილის აპნოე და მეოთხე არანაკლებ მნიშვნელოვანი ვიდრე დანარჩენი 3, თუ კი აქვს მას ფსიქოემოციური მდგომარეობა. არიან პაციენტები, რომლებიც ამბობენ, რომ ასე ცხოვრება არ შეუძლიათ, მისთვის ეს მიუღებელია, არიან ფსიქოლოგიურ ტრამვაში, ამიტომ ეს საკითხიც რა თქმა უნდა ფსიქოლოგის დასკვნის შემდეგ უნდა იქნეს გათვალისწინებული აუცილებლად ექიმის მიერ. მოდი ახლა ვისაუბროთ პოსტოპერაციულ და რეაბილიტაციის პერიოდზე. თუ კი აქვს სხეულის მასის ინდექსი პაციენტს 30-დან 40-მდე, განსაკუთრებულ მომზადებას პაციენტი არ საჭიროებს, თუ კი მას რამე გვერდითი თანხლები დაავადება არ აქვს. შაქრიანი დიაბეტი. ხო, ან შაქრიანი დიაბეტი, ან თუ გნებავთ კუჭთან დაკავშირებული ან წყლულოვანი დაავადება, ან ეროზიები, ან ჰელიკობაქტერია, რასაც ჩვენ მკვეთრად და განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ, სანამ ის არ განიკურნება, მისგან არ განიკურნება პაციენტი, ოპერაცია არ ჩაუტარდება პაციენტს. და ასეთ პაციენტებს 30-დან 40 მასის ინდექსის პარამეტრში ხომ რა არჩევანი გაქვთ? მხოლოდ და მხოლოდ ბაიპასის ტიპის ოპერაციებს. ეს არის რომელიმე აქამდეზე? თუ არის რომელიმე კი, რა თქმა უნდა, კი. რა თქმა უნდა. ეს ხა როგორც აღნიშნეთ, ეს არის კუჭის ვერტიკალური რეზექცია, ანუ სლივი. ეს არის როიენ-ვაი გასტრიკ ბაიპასი ეწოდება. დიახ, ეს არის ორანასტომოზიანი კუჭის ბაიპას ოპერაცია, რომელიც გამოიყენება ძირითადად ჩვენ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს უდგინდება პრედიაბეტი ან დიაბეტი, ყველა შემთხვევაში თავაზობთ ხოლმე პაციენტებს ამ ტიპის ოპერაციას, მაგრამ აქ რა ხდება ვერ მივხვდიო, ხო? აქ იქმნება პატარა კუჭი. შეხედეთ, ეს არის პატარა კუჭი. დიახ. შემდეგ ხდება წვრილი ნაწლავის გადაზომვა გარკვეულ პერიმეტრამდე, მისი გადაკვეთა. წვრილი ნაწლავის ერთი ბოლო ადის უერთდება აი ამ პატარა კუჭს და ნაწლავის მეორე ბოლო უერთდება თვით ნაწლავს. და ეს კუჭი რომელიც მოიჭრა, აღარ არსებობს? ერთადერთია კუჭის ვერტიკალური რეზექცია, ანუ სლივი, როდესაც ორგანიზმს რაღაც ეჭრება და გარეთ გამოდის. დანარჩენი შემთხვევაში არავის არაფერი არ ეჭრება და არსად არაფერი არ გამოდის. ყველაფერი იქნება. ეს რომ მოჭერით, სად წავიდა? არსად იქ არის, სადაც იყო იგდევს. მაგრამ უფუნქციოა, ხო? ხო, სულ ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ თავის ტვინის მოქმედების შედეგად ის გამოყოფს, რა თქმა უნდა, კუჭის ტვინს და გადადის 12-გოჯა ნაწლავში, იქ სადაც გადადის ახლა თქვენ შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში, ან თქვენ შემთხვევაში კოლეგებო. ეს მე მეგონა უკიდურესი ზომა და სინამდვილეში არ არის ეს უკიდურესი ზომა. სინამდვილეში პირველი ეტაპი ეს არის, ხო, რასაც აირჩევდით. თუ ეს არის ეს ბანდაჟირება. ბანდაჟირებას რაც შეეხება, ბანდაჟირების მართვა არ არის მარტივი. შეიძლება ამბალიში გადიდება და დავიწროვდება გასავალი კუჭიდან და ეს პატარა კუჭი უფრო ცოტა საკვებს იღებს, ვინაიდან ატარებს იქეთ უფრო ცოტას. და თუ კი ამას მოუშვებ და გავანთავისუფლებს, ესე იგი ბევრს და მისი ვარირება ხდება ხოლმე, მაგრამ არ არის ეს მარტივი, არც კომფორტული არ არის პაციენტისთვის, ვინაიდან კანქვეშარი და ჩხლეტა ჭირდება. ასევე არის ერთ-ერთი მეთოდი ბალონირება, შევსება ბურთით, რომელიც იძლევა კუჭის სისავსეობის შეგრძნებას და პაციენტს მოთხოვნილება აღარ აქვს, მაგრამ 61% შემთხვევაში სხვადასხვა მიზეზების გამო ხდება მისი ვადაზე ადრე მოშორება და აქედან 36% არის შეუგუებლობა. ვერ ეგუებიან პაციენტები. შედეგი რამდენ ხანში დგება? პოსტოპერაციულ პერიოდში პაციენტები ჩვენ გვაქვს გრაფიკი დადგენილი საერთაშორისო სტანდარტებით არის ესე რომ პირველი მომართვა არის ოპერაციიდან 1 თვის თავზე, შემდეგ 3-4 თვის თავზე, შემდეგ 8 თვის თავზე, შემდეგ 1 წლის თავზე და შემდეგ უკვე პაციენტებს თუ ჩვენი დახმარება არ ჭირდებათ, რა თქმა უნდა ვემშვიდობებით. მაგრამ რაც შეეხება კვებით რეკომენდაციებს, პაციენტებს ვაძლევთ მხოლოდ 2 თვის განმავლობაში, აქვთ გაწერილი ოპერაციიდან რა ვადებზე როგორ უნდა იკვებონ, როგორი კალორიით, როგორი ფორმით და რა რაოდენობით, მაგრამ 2 თვის შემდეგ გადადიან უკვე ჩვეულებრივ კვებაზე, გულისხმობ მხოლოდ რაციონს და არა რაოდენობას, ну, რა თქმა უნდა, ის იმატებს მე დოთა განმავლობაში, მაგრამ იმ რაოდენობამდე ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მივარ, რომელსაც ოპერაციამდე იკვებებოდნენ. წელიწად ნახევრის შემდეგ
პაციენტი აღწევს მაქსიმალურად კლებას, თუმცა ამის შემდეგ პირველი 6 თვის განმავლობაში ხდება პაციენტების 2, 3, 4, ინდივიდუალურია მომატება და უკვე ხდებიან მერე ბაიპასის ოპერაციების შემდეგ ხდებიან უკვე სტაბილურად იმ დონეზე. მაქსიმალურად, ხოლო რაც შეეხება სლივის შემდეგ ხდებიან ისინი სტაბილური, მაგრამ ძალიან დიდი პროცენტი არის იმის, რომ კიდევ მოიმატონ წონაში. ჩვენ შეგვიძლია თქვენი პაციენტის მაგალითით ვნახოთ როგორ ხდება პროცესი, როგორ შეირჩეს ყველაფერი და რა შედეგთან მივიდა კონკრეტულად ბატონიკობას პაციენტი მარიამ ალავიძე. გამარჯობა. ახლა წავიდეთ პირდაპირ აი ამ სივრცეში, აი ეს რაღაცა თქვენი ახალი ცხოვრება და ძველი ცხოვრება ერთმანეთს უნდა შევადაროთ. პირველ რიგში მითხარით, რატომ გადაწყვეტეთ, რომ გჭირდებოდათ ეს ტრანსფორმაცია? რატომ გადავწყვეტე და მაწუხებდა ჭარბი-წონა ჯანმრთელობის გამო. რამდენი კილო დაიკელით? 55 კილო დავიკელი. რა ვადაში მოხდა? კლება მოხდა დაახლოებით წელიწადი და 5 თვეში და შემდეგ უკვე ვინარჩუნებ წონას. ანუ ამას აკონტროლებთ უკვე. ეხლა ვარ 72 კილოგრამი. ნახე, მათამამაც პასუხა. და თქვენ რომელი მეთოდით გაგიკეთდა? ბაიპასი გავიკეთე. ბაიპასი გაიკეთეთ. ეხლა მითხარით როგორ იკვებებოდით ოპერაციამდე? ოპერაციამდე? ხო. ულუფებით განახოთ. ანუ თქვენი კვების ისეთი ულუფაც და მრავალფეროვნებაც როგორ იყო? მოდი, დავიწყოთ საუბრით. გათენდა მარიამ, მოდი რაღაცა ვჭამოთ. აბი რა შეჭამ? გათენდეს, ნუ ეს ორივე რა თქმა უნდა. ეს ორივე რა თქმა უნდა, კი ბატონო. ყავა, ყავა, კი და შაქრით მივიწმე. რამდენი? ნუ ამ ფინჯანში დაახლოებით 2 კოვს. ეს ძველი მარიამი პასუხობს თუ ახალი? არა, ძველი. კარგი, წავედით სადილზე. აი აქეთა მხარეს არის სადილი. სადილი პიური ალბათ. პიური გნებავთ? პურით დავტოვოთ? პურით, კი ბატონო. რამდენი ნაჭერი გნებავთ? ალბათ 3 ნაჭერი წავიღო. 3 ნაჭერი. არა, ნახე, ეს უკვე ხო აღარ არის თქვენ ცხოვრობთ, მაგრამ მაინც გული მწყდება, რომ ვიყავი. რო ამდენს ჭამდი. მაშინ რას ფიქრობდი? გებევრებოდა? არა. არ გებევრებოდა. რო თხოვდა შენი. თხოვდა ორგანიზმი, რა თქმა უნდა, რომ ორგანიზმი თხოვდა თუ აი რაღაცა? თვალი. არაცნობიერი, ტვინი, ხო? თვალი. კარგი, ესე იგი 3 ნაჭერი პური, ეს პიურა სრულად? სრულად კი. სრულად დავამატებდი ალბათ დიდი კი. კი. რამე არის გემოები? არა. აბა რა დამატებდი? ალბათ ხორცს დავამატებდი კიდევ, იმიტომ რომ ერთ ნაჭერზე ალბათ ვერ ვიყავი. 2 მაშინ. კი ბატონო, 2 ნაჭერი. კარგი. და რაღაცა საცმაც უნდა ხო არ გსურს უცებ? ამის მერე თუ საკმარისია? დრო უნდა გავიდეს, ანუ დრო არა. საცმაც უნდა ის ინტერვალში მქონდა, რა თქმა უნდა, კი ბატონო. კი, აი რას ვაცნობდით? ამას? დიახ. ტკბილეულს არა? ტკბილეულსაც დონატებს კი ბატონო. ყველაფერსაც იჭმევდა, ყველაფერს მივითმობდი. კარგი, იმიტომ რომ უცებ გთხოვდა. კი, ბატონო. წავედით ახლა ვახშამზე, ნახე. ეხლა მითხარი, აქედან რას მივირთმევდი? ბურგერს ალბათ. თლიანს. შეიძლება და არ ყოფნოდა? კი ბატონო, მართლა ერთი ბურგერი, კი, ამას მართლა ვიძახე. აი ამ კარტოფილთან ერთად? ნამდვილად ესე მივთმევდი მე. აი ეს არ ყოფნიდა ფიზიკურად არ იყო სავსე? ფიზიკურად არ იყო ჩემთვის დამაკმაყოფილებელი, კი. გასაგებ, მესმის. კაი, 1-2 დონატი მივამატოთ. არა, დონატი ერთი. არა. აჰა. აი, ნახე როგორი პრინციპული გადაწყვეტილებაა, დონატი ერთი. მოვჭით კვებას? კი, მოვჭით კვებას. დავასრულეთ კვება. კარგი, ეხლა მოდით ახალი მარიამის საუზმე განვიხილოთ. რა არის ეს? ეს არის შვრიის პაპა. შვრიის პაპა? რამდენი კოვზი გინებავთ? ჩემთვის ალბათ 3 კოვზი სრულიად საკმარისია ჩემთვის. მართლა? 3 კოვზი ყოფნის და უკვე აღარც არა. ტკბილი გინდება და აღარც მეორე სენდვიჩი. უყურეთ, ანუ ჩვეულებრივად ჩვენ ვიკვებებით ოპერაციის შემდეგ, თუმცა ვამცირებთ ულუფებს. თუ ერთ ბურგერს ვჭამდი მანამდე, ეხლა შემიძლია ყველაფერი მივირთვა, ოღონდ რაოდენობით ნაკლებად. ანუ ამავე ბურგერის შემთხვევაში დღეს რამდენი შეჭამ? ანუ ალბათ ნახევარს. ნახევარს და სრულიად საკმარისი იქნება ჩემთვის. 3 კოვზი შვრიის პაპაც გეყოფა საუზმეზე. კი ბატონო. ყავა უშაქრო თუ მაინც შაქარი დატოვე? შაქარი დავტოვე. კი ბატონო, შედეგი გაქვს და რატომაც არა. მოდი ახლა ვნახოთ სადილზე, ეს ალბათ წვნიანია და კვერცხია მოხარშული. ნუ ამდენ შემწვარი ხო არ გნებავთ? არა. არა, მოხარშული. ეს არჩევანია თქვენი. აქ კვერცხი, კარგი არჩევანია. კარგი არჩევანია და მივირთმე, ოღონდ რაოდენობით ჩემთვის ეს ერთი კვებაზე ზედმეტია და მივირთმე მხოლოდ ერთ წელს. და ვახშამზე? ერთი კვერცხი და ერთი ტოსტი შემიძლია მივირთვა და ჩემთვის იყო საკმარისი. და ვახშამი? ხილი გაქვს ვახშამი? აი ეს კი ბატონო, მაგრამ აი ეს ჩემთვის ეს ხილი არის ძალიან დიდი მოცულობით
და ამას რა თქმა უნდა მივირთვე ნახევარს. ბებია ჩემი ამბობდა, რომ ქალმა ერთი მთლიანი ვაშლი არ უნდა შეჭამოსო და აბატონო. მარიამია ის ქალი, რომელიც ჭამს ნახევარს, ვარს უნდა გაუყო სხვას. ძალიან კარგია. კეფირი ზედმეტია? კი, ზედმეტია. ესე იგი, ბატონოკობა, მარიამი თქვენი პაციენტი აღარ არის. დაასრულეთ მასთან ყველანაირი მონიტორინგის ეტაპი და ასე შემდეგ და ის უკვე არის თავისუფალი თქვენი ზედამხედველობისგან. ამ ეტაპზე აი იყო რამდენიმე თვის წინ ჩვენთან კვლევებზე და არაფერი არ ჭირდება. საერთოდ ცხოვრობ ჩვეულებრივი ცხოვრებით, მშვენიერი ცხოვრებით, გაღიმებული და ბედნიერი თავის მეუღლესთან და ოჯახთან ერთად. მადლობა და მარიამ, მითხარი, აი კვების რაციონის გარდა კიდე თუ შეცვალე რამე შეცხოვრებაში, მას აქტიური გავხდი. მე მგონია რომ 3 წლის უკან დავიბადე, უფრო მეტად შემიყვარდა სიცოცხლე. რა ეს იყო ის რა ძალიან გინდოდა? ძალიან მინდა და კი და ავისრულე ოცნება. თქვენს ჯანმრთელობა საფრთხე არ ემუქრება? აღარ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მთავარი, როდესაც ნამდვილ ექიმების გადაცემაში ვსჯელობთ ხოლმე, პირველი არის ჯანმრთელობა და შემდეგ დანარჩენი ყველაფერი, რაც შეუწყობს ხელს ამ ჯანმრთელობას. მადლობა ბატონოკობა, მარიამ, წარმატებები. კარგად.